რომ მე შევძელი თქვენთან მუშაობა. შევძელით ის, რომ რიგი ის საკითხები გადაგვეწყვიტა, რა ჩვენი ქალაქისათვის აუცილებელი იყო. ეს რამდენად შევძელით, მომავალში საზოგადოებამ თვითონ განსაზღვროს და საზოგადოებამ შეაფასოს. მე კიდევ და კიდევ ძალიან დიდი მადლობა თანამდებობისათვის ვიდა წითხრა. ყველა იმსახურებს ამას, ყველა, აბსოლუტურად ყველა. აბა წარმატება და გამარჯობა ყველა თქვენთანაც. მადლობა თქვენ. Thank you.